ამ თელავის დიდი ტრაგედიის შემდეგ დაიწყო აღდგენითი სამუშაოები. ჩვენთანაც მოვიდნენ დენის აღდგენაზე. ხო, თითქოს და გაკეთდა დენი იმ წუთებში, რომ მივედით გავშინდე დენი იყო, მაგრამ მეორე წუთში, ერთი საათის შემდეგ ისევ გაითიშა დენი. კიდევ ველოდებოდით თვითონ გასტორდებაო. ორ-სამ დღეს ველოდით, მაგრამ დენი არ გასტორდა. არაფრით არ პირიქითა დაიწყო ნათურებმა გასკლომა, მაცივარი გადამეწვა, აი ბავშვ სახეში შეეყარა გამწკდარი და ისინი ნათურის ისინი. ვეკავთ ყველას, აბსოლუტურად ყველას. გამგეობის იურისტებთანაც მივედით, იმათაც ჩავაწერინე. იქ დარბაში რომ გოგოების ხედა თავი შევაბეძე და მისვამეს კიდეც, იმათაც ვაწერინებდი. აი მაგაც ხელხაზეც გავდიოდი. ორი კვირა განუწყვეტლივ ყოველდღე ვრეკე ყოველდღე ვერ მოვი. რა მაგარ უდენოში ვიყავით, ავდექი და კერძოდ პრაგმას მივაკითხე, მონტიორს მივაკითხე, შალაუში მცხოვრებ ტრისლას შოშიაშვილს მივაკითხე. ადრეც მომიყვანია, გადამიხდია, ფული უმუშავია და აი ეხლაც ესე. გუშინ იყო ავიდა და თქვა რომ ძალიან წვერზია, მაღლა აუზეთ დამიწება თუ რაღაცა არ არისო და ორი კიბე ერთმანეთს გადააბა ამ საცოდავმა, ავიდა მაღლა და ის 15 მეტრი სიმაღლე ჩამოვარდა. კაცი გადარჩება თუ არა ეხლაც არ ვიცით, უკვე მკვდარი წამოვიღეთ იქიდან. მაღლა იყო და იქიდან აი ესე ჯერ მიეკრო და მერე მოერიდა, ეტყობა გადაისროლა ესე კიბეზე და მერე აქ ჩაენაც. შოშიაშვილი არის მოყვანილი 13:30-ზე, სატრაფოს მიერ არის მოყვანილი. ელექტროტრამა არის, ანუ ელექტროხელოსანი არის. ბოძიდან ჩამოვარდა, რაღაცა სასწორებდა, არის მიღებული ელექტროტრამა. ჩანს გუნკერის კედელზე არის ელექტროტრამის ნიშანი, შემოსვლისას არის ტრამული შოკის მდგომარეობაში. მდგომარეობა რჩება მძიმედ, ჯერჯერობით ჯერ კიდევ არის ტრამული შოკის მდგომარეობაში. უბედური რეანიმაციურ განყოფილებაში იღებს სათანადო ინტენსიურ თერაპიას. ალო, ბატონო ზაურ, თქვენ ხართ? ინფოცხრის ჟურნალისტი გაწუხებთ. დღეს გუდიაშვილის ქუჩაზე ინფოცხრის ჟურნალისტი გაწუხებთ. გესმით ჩემი? დღეს გუდიაშვილის ქუჩაზე ჩამოვარდა მანტიორი. ამასთან დაკავშირებით მჭირდება ინტერვიუ თქვენთან, შეძლებთ შეხვედრას? საბძანდებით, ჩვენ გნახავდით. გნახავთ ჩვენ საბძანდებით თუ ფალიათ? გასაგებია, მაგრამ სათხართ რო ჩამოვიდეთ, პრობლემა არ გვაქვს ჩვენ. არა, რამოდენიმე შეკითხვა მაქვს თქვენთან. ბატონო ზაურ, მაცხოვრებლები ამბობენ, რომ სტიქიის შემდეგ არ აქვთ ელექტროენერგია და ეძულებული გახდნენ, რომ მოეყვანათ კერძო მანტიორი. ამასთან დაკავშირებით რას გეტყოდით ტელეფონით მაინც? და თქვენი ფუნქცია მითხრათ იქნებ? საკითხი? თქვენი ფუნქცია, ანუ ეს არ შედის თქვენს ფუნქციაში? აა, ჩემ ფუნქციაში. კარგით, მადლობთ.